Hello, როგორ დაიწყედილა? ყავით თუ ჩაით? მე ყავით. თუმცა ყოველდღიურად ყავით იწყება. და ერთ რაღაცაზე დავფიქრდი, რომ ყოველ დღე გვიწევს ჩვენ გადაწყვეტილებების მიღება. იქნება ეს ყველაზე მარტივი თუ დიდი მნიშვნელობის მქონე გადაწყვეტილება? ამიტომ დღეს გადავწყვიტე, გადამეღო ვიდეო ამ ყველაფერზე. ამ ვიდეოს გადაღებაში თამაგონა საქართველოს ბანკის კამპანია მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე და მინდა გაგიზიაროთ თუ როგორ მოვედი თქვენამდე და როგორ დავიწყე YouTube. ხო, ეს დღის მეორე გადაწყვეტილება რა იქნება? ჯანსაღისა უზმე თუ არაჯანსაღი? ისე უკვე იცით ხო პასუხი? მეც მოკლედ, ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ალბათ ის იყო, რომ კარგად მესწავლა სკოლაში. ეს იმიტომ არა, რომ მაინც და მაინც ცოდნა დამეგროვებინა და ყველაფერი დამემახსოვრებინა, რასაც სკოლის პროგრამაში ვისწავლებით. არა, უბრალოდ მინდა და ჩემი ოჯახის იმედები გამემართლებინა და უფრო მეტად კონკურენტუნარიანი ვყოფილიყავი, რამაც მიმეყონა ჩემს მეორე გადაწყვეტილებამდე. ჩამებარებინა უნივერსიტეტში და ამერჩია ჩემი პროფესია. ისე ბევრი აბიტურიენტი მიყურებს და მეც ვიყავი თქვენ ადგილას და ვიცი რა რთულია ერთიო შენი მომავალი პროფესია. მაგრამ როარ დაგიმალოთ, ყველაფრის შეცვლა შეიძლება დროთა განმავლობაში და ეგ ისეთი რთული არ არის, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. მე მაგ პერიოდში ავირჩიე საერთაშორისო სამართალი, რომელიც დღემდე ძალიან მიყვარს და ძალიან ვამაყობ მაგ გადაწყვეტილებით. ალბათ მეორედ რომ ჩამებარებინა, ისევ მაგ ფაკულტეტზე ჩავაბარებდი. თუმცა მაგ პერიოდში გადაწყვეტი მქონდა ჩემი შემოსავალი. მინდოდა რომ უფრო დამოუკიდებელი ყოფილიყავი და შემძლებოდა ჩემი ჰობი მაინც დამეფინანსებინა ჩემით. ამიტომ ჩემივე ჰობი გახდა ჩემი შემოსავლის წყარო. სხვათა შორის უნივერსიტეტში რომ ჩავაბარე, ჩემი ოცნება არ ვიცოდი რა იყო. ყველას გვაქვს ეს ოცნება ალბათ: კარიერა, სიყვარული, მოგზაურობა, ასე შემდეგ. ანუ ყველას დაახლოებით ერთი და იგივე ოცნება გვაქვს, მაგრამ მაშინ მე პირადად არ ვიცოდი რა იყო ჩემი ოცნება. და რადგანაც გადავწყვეტე რომ ყოფილიყავი აქტიური სტუდენტი, ბევრ პროექტში ჩართვა მომიწია. და ერთ-ერთ პროექტში, როდესაც სასოფლეში წავედი, მაშინ გავაანალიზე რა იყო ჩემი ოცნება. ვიპოვე ჩემი მოწოდება, რასაც ქვია, და ეს არის მოგზაურობა. მოგზაურობა არის ის, რაც ყველაზე დიდ ბედნიერებას მანიჭებს. ჩემი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, რომ მე სწავლა გერმანული და წავსულიყავი გერმანიაში ცოტა ხანი სამუშაოდ, სადაც დააგროვებდი გამოცდილებას ჩემს სფეროში და ასევე უკეთესად გავივლინდი გერმანულის პრაქტიკას. გერმანიაში გავიცანი არაჩვეულებრივი ოჯახი, რომელთანაც ახლაც მეგობრობ, საქართველოსიც ჩამოდიან ხოლმე და ნიდერლანდებში კი ჩამომადგენს. მოკლედ, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ გამოცდილებით და ძალიან მიხარია, რომ ეს მოხდა ჩემს ცხოვრებაში. ზუსტად გერმანიიდან ჩამოსვლის მერე გადავწყვეტე, რომ მარტო გადავსულიყავი საცხოვრებლად, იმიტომ რომ ვიგრძენი უფრო მეტად დამოუკიდებელი ვიყავი უკვე. და როდესაც მარტო მომიწია ცხოვრება, გადავწყვეტე, რომ კულინარიაც მეცადა. ახლა ძალიან მიყვარს, მაგრამ რამდენიმე წლის წინ წარმოდგენა არ მქონდა, რომ შეიძლებოდა საჭმელები მე თვითონ გამეკეთებინა და ყოველთვის ვამბობდი ხოლმე, რომ არა, იმდენი შემოსავალი მინდა მქონდეს, რომ ყოველ დღე სხვადასხვა საჭმელი გამოვიძახო და ეხა პირიქით ძალიან მიყვარს სამზარეულოში ყოფნა. გართობასა და მოგზაურობასთან ერთად გადავწყვეტე, რომ დამეგროვებინა გამოცდილებაც და ძალიან ბევრი სტაჟირება გავიარე, ბევრგანი ვიმუშავე და ვეცადე მეპოვა ჩემი თავი. და რა თქმა უნდა, გადავწყვეტე, რომ უნივერსიტეტი დამამთავრებინა წითელ დიპლომზე. დაამთავრე, ოღონდ ეგ დიპლომი წარმოადგენდა რა მაგ ეხა სადმიდებს, მაგრამ მაინც სათქმელად ხომ აქვს. ყოველ შემთხვევაში ბებია ჩემს გაუხარდა და მთავარი ეგაა, ხო? ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც ცხოვრებაში მივიღე და ალბათ საუკეთესო, იყო რომ ჩამებარებინა მაგისტრატურაზე, ისევ ჩემ ფაკულტეტზე, იმიტომ რომ შეჩეული ჭირი იყო და წავსულიყავი გაცვლით პროგრამაზე ნიდერლანდებში. ეს არის ალბათ ჩემი ცხოვრების ყველაზე კარგი მომენტი. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, იმიტომ ორი წელი უკვე პანდემია და გარეთ ფეხი არ გამიდგამს. იმედია გავდგამ, ხო? ხოდა როდესაც ჩავედი ნიდერლანდებში, ძალიან ბევრი სტუდენტი გავიცანი. ყველა სხვადასხვა გეგმა და სხვადასხვა მიზანი, სხვადასხვა უცნება ჰქონდა. ზოგი ერთობოდა, ზოგი მოგზაურობდა და ასე შემდეგ.
ხო, შეხოთაშორის ნიდერლანდებში მივიღე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ველოსიპედის ტარება უნდა მესწავლა. რაც ბავშვობაში საერთოდ ვერ მოახერხე, იმიტომ რომ რატომღაც მხოლოდ სამთვალო ველოსიპედი მქონდა. ზუსტად იქ ყოფნის პერიოდში მივხვდი, რომ ძალიან სიამოვნებდა ფოტოების გადაღება. თქვენ კი მიიჩნევთ უფრო ხატრობის კუთხით, მაგრამ ისინი ძალიან მეყვარს ფოტოების გადაღება, თუ ჩემს ინსტაგრამს დაათვალიერებთ. ესე მანამდე მხოლოდ რაღაცებს მე თვითონ უღებდი ხოლმე ფოტოებს, მაგრამ მე მივხვდი, რომ მოგონებები რომ დამეგროვებინა, საჭირო იყო მეც გამოჩენილიყავი ჩემს ფოტოებში. ამიტომ დავიწყე ჩემი თავისთვისაც ფოტოების გადაღება და ინსტაგრამზე ატვირთო და ეს ჩემი სოციალურად გააქტიურება ზუსტად იმ პერიოდიდან იწყება. გადავწყვეტე, რომ ინსტაგრამისთვის მეტი ყურადღება დამეთმო და ჩემი პატარა სამეგობრო შემოვიკრიბე ინსტაგრამზე. საქართველოში რომ ჩამოვედი, მაშინ დაიწყო TikTok-ის ბუმი და მეც გადავწყვეტე გამეკეთებინა TikTok-ი, ოღონდ წარმოდგენა არ მქონდა რა უნდა დამეპოსტა, მაგრამ დროთა განმავლობაში მაგასაც მივხვდი და გადავწყვეტე, რომ უფრო მეტად ჩემი ჰობი წამომეწია წინ მხატვრობა, ფოტოგრაფია, ფოტოედიტინგი და ასე შემდეგ. გავირჩიე ეს ნიშა. მე დაიწყო პანდემია და არ ვიცოდი რითი გამეყვანა დრო რამეკეთებინა და ასე შემდეგ. და მივიღე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელსაც ჩემს მეგობარს მადლი, ძალიან დიდი მადლიერი ვარ მისი. გადავწყვეტე მესწავლა ფოტოშოპი, ილუსტრატორი, პრემიერი და ასე შემდეგ. ზუსტად მაგან მომცა იმ შთაგონება, რომ უფრო მეტად დაინტერესებულიყავი გრაფიკული დიზაინით. მაქსფერომ იმდენად გამიტაცა, რომ გადავწყვეტე მემუშავე კიდევაც მაქსფეროში და გარდა მაგისა დამეწყო YouTube. ხედავთ, საიდან სად მოვედი, დაინახეთ. და როდესაც YouTube-ი გავაკეთე, მივხვდი, რომ ყველაზე მეტად მსიამოვნებდა თქვენთვის რჩევების გაზიარება, იმი გამოცდილების გაზიარება, თქვენი აზრის გათვალისწინება და ისეთი ვიდეოების გადაღება, რომელიც სიამოვნებას მანიჭებდა. მოკლედ, ამ ჩემმა გადაწყვეტილებებმა, რომლებიც ერთმანეთთან თითქოს არაფერ კავშირში არ იყო, მომიყვანა იქამდე, სადაც ახლა ვარ. მაგრამ ბოლო გადაწყვეტილება თქვენია. გამოიწერთ თუ არა ჩემს არხს. უი! ამის კომენტოთა მთელი ვიდეოს განმავლობაში ხედავთ რა უსტატურად ჩავსვი? მაგასაც მოფიქრება უნდა ჩემოკარგო. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელო, უკვე იცით საიდან სად მოვედი. დაახლოებით იცით რაები მიკეთებია ცხოვრებაში იმისთვის, რომ აქამდე მოვსულიყავი და იმისთვის, რომ თქვენ გამეცანით უკეთ. და ცხოვრების ამ ეტაპზე ზუსტად იქ ვარ, სადაც უნდა ვიყო ჩემი აზრით და ჩემი შემდეგი გადაწყვეტილება იქნება, რომ ეს ჩვენი პატარა სამეგობრო უფრო მეტად გავზარდო, უფრო მეტად დავხვეწო, უფრო მეტად ვაკეთო ის საქმე, რაც ყველაზე მეტად მეყვარს. კომენტარებში აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რაც კი ცხოვრებაში მიგიღიათ. ბაი!